ვაშინგტონის ახალი ამბების მუზეუმში, ნიუზეუმში 2015 წელს სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას გარდაცვლილ 11 ქვეყნის 20 ჟურნალისტს მიაგეს პატივი. 2015 წელი ჟურნალისტებისთვის განსაკუთრებით ტრაგიკული აღმოჩნდა. ამიტომაც შევარჩიეთ 20 ჟურნალისტი, გაცილებით მეტი, ვიდრე სხვა დროს, რათა მათი სახელით ყველა გარდაცვლილი ჟურნალისტი გაგვეხსენებინა. ჟურნალისტთა მემორიალს 20 გარდაცვლილის სახელი შეემატა. მემორიალი ორი სართულის სიმაღლეზე აღმართული შუშის კონსტრუქციაა, რომელზეც 1837 წლიდან დღემდე დაღუპული 2300-ზე მეტი ჟურნალისტის გვარია ამოტვიფრული. და ჟურნალისტი ფრანგული სატირული ჟურნალის ჩარლი ებდოს რედაქციაზე თავდასხმისას დაიღუპა. შეერთებულ შტატებში საფრანგეთის ელჩმა ღონისძიებაზე მისულ სტუმრებს განუცხადა, რომ ხშირად პრესის თავისუფლება ტერორისტთან ბრძოლის საბაბით იზღუდება. France doesn't just pay lip service. საფრანგეთი მხოლოდ სიტყვებით არ გამოხატავს პრესის თავისუფლების მხარდაჭერას. ის ბევრ საკეთებს, რათა სიტყვის თავისუფლება რეალობად აქციოს. ამ პრინციპს ვიცავთ მაშინაც, როდესაც მედიას პარიზის ტერაქტების შემდეგ შემოღებული საგანგებო მდგომარეობის პირობებშიც კი ყველა შეზღუდვისაგან ვათავისუფლებთ. ტერორისტები, ამბოხებულები და ზოგიერთი ქვეყნის ხელისუფლებაც კი ჟურნალისტებს ინფორმაციის გავრცელების შეზღუდვის მიზნით ხოცავს. შეერთებულ შტატებში მედიის წარმომადგენლები ცალკეული შეერაღებული პირების თავდასხმებს ეწირებიან ხოლმე. ასე მაგალითად, 1976 წელს ვიჩიტელი ფოტოგრაფი ჯოზეფ გულარტი სნაიპერის ტყვიამ იმსხვერპლა. ნიუზეუმის ღონისძიებას მისი შვილი, ვიკი ჰორტონი დაესწრო. It respects his memory. ლევანდელი დღე მამა ჩემის და ყველა იმ ადამიანის ხსოვნას ეძღვნება, რომლებმაც ჩვენ ამერიკაში და დანარჩენ მსოფლიოში ბევრი რამ შეგვძინეს. გასულ ზაფხულს ვირჯინიელი რეპორტიორი ალისონ პარკერი და ოპერატორი ადამ მორდი მათმა ყოფილმა კოლეგამ პირდაპირი ჩართვისას გამოასალმა სიცოცხლეს. შეშლილმა მკვლელმა დანაშაული ფირზე აღბეჭდა და ის სოციალურ ქსელში განათავსა. დაღუპული ალისონ პარკერის მამა ამბობს, რომ ცდილობს დეპრესიას ცეცხლსასროლი იერაღის კონტროლის ადვოკატირებით გაუმკლავდეს. კარგი იქნებოდა აქ არ ყოფილიყავი და აკოპნის მიზეზი არ მქონოდა. სხვა ჟურნალისტები, რომელთა ხსოვნასაც მიაგეს პატივი, ბანგლადეშიდან, ბრაზილიიდან, კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკიდან, ერაყიდან, მექსიკიდან, პაკისტანიდან, სომალიდან, სირიიდან და თურქეთიდან იყვნენ.